ყოფილ სამხედრო მოსამსახურეებს სამხედრო ფორმაში პოლიტიკური განცხადებების გაკეთება და აქტიობა შესაძლო აეკრძალო. თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისი ინიციატივის განხილვა არჩევნების შემდეგ დაიწყება. ეს თემა აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც გუშინ საქართველოს შეიარაღებული ძალების გენშტაბის ყოფილმა ხელმძღვანელმა გენერალმა დევი ჭანკოტაძემ თანამებრძოლებთან ერთად საგანგებო მიმართვა გაავრცელა. გენერალი ამბობს, რომ არ შეიძლება ქვეყანას ყავდეს ისეთი პრეზიდენტი, რომელიც საქართველოს ომის დაწყებაში ადანაშაულებს. მართველი გუნდი გენერლის ამ მიმართვას სახიფათოდ მიიჩნევს. არავის, მათ შორის დევი ჭანკოტაძის პირადი გმირობა ან მისი მოქმედებები ეჭქვეშ არ დაუყენებია. აქედან გამომდინარე არ აქვს მნიშვნელობა, როცა სამხედრო მოქმედი ან ყოფილი საველე ფორმით გამოდის, ეს საზოგადოებაში აჩენს გარკვეულ კითხვის ნიშნებს და იწვევს შეშფოთებას. აი ამ შეშფოთების გაჩენის შემთხვევისთანავე აუცილებელია, რომ საზოგადოება მოუწოდოს, მიმართოს ყველა, ასე ვთქვათ, სამართალდამცავი თუ სამხედრო დაქვემდებარების პირებს ან მოქმედებს, ან ყოფილებს, რომ მათ გამოიჩინონ მეტი პასუხისმგებლობა და პოლიტიკური ნეიტრალიტეტი დაიცვან. მას შემდეგ, რაც მებრძოლმა გენერალმა, რომელსაც ძალიან დიდი დამსახურებები აქვს თავის ქვეყნის წინაშე და ბევრი სხვა სამხედრო, ძალიან კაფიოდ დააფიქსირა, რომ არ შეიძლება მოღალატეს მისცენ ხმა, ეს ძალიან მოხვდა ქართულ ოცნებას და ახლა სურთ, რომ ჩვენი საზოგადოების საუკეთესო ნაწილს, ვინც არიან ნამდვილად სამხედროები, რადგანაც მათი პროფესიაა სამშობლოს დაცვა, აუკრძალონ სამხედრო ფორმით, უნიფორმით თავისი აზრის გამოთქმა და ეს აბსოლუტური ნონსენსია. ცივილიზებულ სახელმწიფოებში სამხედროები გამოთქვამენ თავიანთ პოზიციას, მით უმეტეს თავის სამშობლოსთან მიმართებაში, მით უმეტეს თავის პრეზიდენტთან და სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალთან მიმართებაში და ბუნებრივია ეს მათი უფლება. ზაზა სარა